მოკლედ ზუსტად არ მახსოვს რამდენი ხანი რომ ის სფერო და ის სივრცე რომელიც ამ თვალსაზრისით შორის ჰქონდა ერთგვარი ინტერესო და ძალიან ეს ინიციატივა წამოვიწყეთ რომელიც უკავშირდება პირველ რიგში თავდაცვის ძალებისა და საზოგადოების ურთიერთობის გამტკიცებას თავხელში ხმალი მეორეში კალა და ყველაზე კარგად ახორციელებს ეს გამართა ციგნის პრეზენტაცია წერლები მშვიდობისთვის სადაც ჩვენმა სასიკადულო წერლებმა მოგვითხრეს ისტორიები რომელიც ეხება ჩვენ სამაფო სამხედრო მოსამსახურეებს მათ გმირობებს იმ ემოციებს სიყვარულს რაც მათ სამშობლოს მიმართ აკავშირებთ და პრაქტიკულად ამ ციგნით უკავყავით ის ღირებულებები რასაც ისინი ემსახურებიან თავიანთი მაგალითებით და ამით კიდევ ერთხელ გავამყარეთ და გავამტკიცეთ ის ურთიერთობა და ის განწყობა, რაც საზოგადოებას განსაკუთრებით ჩვენი გმირი ბიჭების მიმართ გააჩნია. დღეს იყო ერთგვარი დაგვირგვინება ამ პროცესისა, რომელიც თვეების წინ დაიწყო და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის, როგორც ავტორისთვის. პირველ რიგში ბუნებრივია ეს იყო ახალი გამოცდილება და ეს გამოცდილება გულისხმობდა ისეთი ამბების მოსმენას, რომელსაც როგორც წესი ჩვეულებრივ დროს არის მეტყობა, ჯარისკაცის ამბების მოსმენა, მისი შინაგანი სამყაროს დანახვა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უფრო რთული და მრავალმხრივი აღმოჩნდა და ამისთვის მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა უთხრა პროექტის ინიციატორებს. ძალიან გამეხარდა ამ პროექტის არსებობა, იმიტომ პოეზია ცოტა უკანა პლანზე გადაიწია, პოეზია ამ ბოლო დროს და თავდაცვის სამინისტრო რომ აკეთებს ამ პროექტს, ჯერ მხატვრებს და მერე პოეტებს და ეს ძალიან დიდი საქმეა ჩემი აზრით. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ წიგნის, ამ პროექტის, პოეტების და ჯარისკაცების ურთიერთობის. საერთოდ უნდა გქონდეს ალბათ ყველას აი ესეთი ურთიერთობა ერთმანეთთან, რომ ადამიანი ვთქვათ, რომელიც წიგნს კითხულობს და უყვარს წიგნი, ის ცუდ საქმეს არ ჩაიდენს. შეიძლება მოთხრობების კრებულმა ამ წიგნმა უფრო მეტი მისცეს ჯარისკაცებს და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხალხს, ჩვეულებრივ ადამიანებს, მოქალაქეებსაც ძალიან ბევრს მისცემს ეს წიგნი, როგორ ჩვენ შევძელით აი ამ ფორმით რაც შევძელით ის გავაკეთეთ და მე მგონი რომ ისინი დაინტერესდებია.